სამდნენ ეგრეთოდე ბულგადარჩენა და გამარჯვებას და დამტკიცებას შენი სამარცხვინო უმრავლესობის წარმომადგენლები. Სუპერიანო, თავარი შენი, ანგარიში, გადარჩენა თუ არ გადარჩენა, აი აქარი, აი ჩვენ ხელში უნდა იყოს ეს ხალხო, ჩვენ ხელში და არა პარლამენტის ხელში. Და ჩვენმა დევნილებმა, ვინც ნახეს სუპერიანის გამოსვლა პარლამენტში და სახლში დარჩნენ და არ გამოვარდნენ გაბრაზებულები პარლამენტის იმასთან, შენობასთან, ნუ მე არ ვიცი, რა უთხრა უნდა იმ ხალხს, აი რა უნდა, აი იჯექით ასე ჩუმად, მონურად იჯექით თქვენ სოროებში, არ ბოდიშს არ გიხდით, ის ადგილებისაც თქვენ ცხოვრობთ, ის საცხოვრებელია, სოროებია, იმ თქვენ სოროებსაც ვერ იცავთ ესიერა და როგორ უნდა მოგმართოთ თქვენ და როგორ უნდა გითხრათ აფხაზეთზე გამებრძოლოთო? ჩვენ უნდა გამებრძოლოთ ჩვენი აფხაზეთისთვის, აი მაშინ იქნები ჩვენ ხალხი, აი მაშინ ვიქნები ჩვენ ხისნი ყველა სიკეთის და ყველანაირი ადამიანური პატივისცემის. ისანახარ ნაცის უფროსო, აბა დაიცარი შენი მათ უარა!